მოგესალმებით, 12 ოქტომბერია. ხამიცას ტურნირი მიმდინარეობს ფიდერით თევზჭერაში. დაიწყო ახლა გენჯის ყრა. ასეთ ლამაზ დღეზე ვართ, მარაბდის ტბა. საკაიფოა მინდი და ვნახოთ რა იქნება. დავიწყეთ? მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით. ეხლა იწყება უკვე კლუბი თევზაობის მეთოდების ჩემპიონატი, ფინალია. ეხლა ამოვისახებთ მონაწილეებს და თავის სექტორებს ამოვირჩევთ. პირველი მონაწილე ზურა ხამაშურიძე. აი. შვიდიანი ბრატ. ციფრი კაია. გიორგი ბუზალაძე. აგერ ვარ. იმედია თვითონ ამოიღებს. ოთხი. ოთხი. მოკლედ ეხლა მეგობრებო მოგისმინეთ. მთავარი მსაჯი გაგაცნობთ ეხლა რას ვაკეთებთ პირველ ეტაპზე რა. პირველ რიგში ვაკეთებთ იმას, რომ სექტორებში არ შევდივართ. საერთოდ არაფერი არ შეგვაქვს სექტორებში, შეგვიძლია შესვლა მხოლოდ წყლის ასაღებად და სექტორის დასალაგებლად. მხოლოდ და მხოლოდ დანარჩენი სიგნალს დაელოდებით სექტორში შესვლა. იქნება სიგნალი. აი პირველი ეგ იქნება. დანარჩენი უკვე წესები ეხლა ვერ დავიწყებთ მაგის ახსნა განმარტებებს. ანუ მიხვალთ სექტორის გარეთ დაალაგებთ თქვენ ნივთებს, წყალის გამოტანა შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ. სექტორთან. საიდან არა სექტორში. ანუ რა გიო, ეხლა რომ წვერით უნდა იყოს გასული შიგნით. იქიდან პირველი? არაფერი. კი ბატონო. შენი ნომერია? გიო, შენი ნომერია გეტყვი. მოზელვა და 11. 11-ია შენი ნომერი. წყლის აღება და მოძელვა. კი ბატონო. აი ბიჭებო, გავიგეთ ეხლა წესები და აბა თქვენ იცით. დრო დავიწყეთ საკვებურის საზირვა. აი ასეთი თავისთავად ისევ და ისევ ჩემ შექმნილი საკვებურით გამოდივარ, როგორც ყოველთვის. ერთს გავაკეთებ სქელ საკვებურას, მეორეს ცოტა ფხვიერს. ვნახოთ რა იქნება. ეს რომ მაქვს შერეული და კიდე რამოდენიმე არომატის გულისთვის დანარჩენი ღერღილი, კოპტონი, ქატო და რაღაცები მაქვს ერთი სიტყვით გადარეული. სხვადასხვა არ ვიცი, მეც არ მითევზავია აქ ჯერ. არა, ეს არ გამიტესტია. რომელი? გააჩნია ნემსკავი, რომელ ნემსკავზე ბაზრობ? რავი, ეხლა მე იმას ვსინჯავ, რა ქვია უფრო. აქ კარასია. ცესეს მსგავს ნემსკავებს. ამაში სხვა ზომაა უყურე. ზოგზე სხვანაირად არის, ზოგზე სხვანაირად, ესე ვერ გაგებ ხო. სხვადასხვა კარასები არსებობენ. აა, ეგ პატარაა. ეგ პატარა, მე ოდნავ დიდი მაქვს. აბა ხო, ნუ მე ეგ პროცესში რა სადავოებზე გამზადე და. ორჯერ სამჯერ ჩარტყა და ამ შედგენილი რო იყო სხვა დიდი. ბანანი გაქვს? ხო. ესეც. მე მაქვს. აბა. აი ასეთი ვარიანტი. შეიკვრება და საკაიფოდ დაიშლება წყალში. ცოტაც დავამატოთ. ეს კიდე მეორე, რომელსაც ფხვიერს გავაკეთებ. ეს არ იქნება ისეთი, რომ შეიკროს. ეს უფრო ბუღვისთვის. ეგ არის გიო, აჰა, მოდი. ეხლა შევალთ სექტორებში. მოკლედ შესულები ვართ სექტორებში. ყველაფერი მზად გვაქვს და ველოდებით სტარტს. დაკვების სტარტიც იქნება 2 წუთში. დავიწყებ აი ასეთი საკვებურით, 28 გრამიანი, ცოტა დიდი. სტარტი იყო დაკვების, ამით დავკვებავ და დავიწყებ შემდეგ თევზაობას. წამოწყნა უნდა იმის სულისთვის, რომ გამოიყაროს საკვებურა. ესეც დაწყების სტარტი. ასეთი ლამაზი ხორჯუ დაჯდა პირველ გადაგდებაზე. ჩამოვეწყოთ ახლა ბუზარაძე, მეგობრებო. არ ჭირდება გიგოთაც ვიცი, მაგრამ მაინც კი გრძელია მეგობრებო. მეწრა მაინც ექნება. იო 1 2 წუთით შემოიფარგლე. მოგესალმებით მეგობრებო. რავი, ძალიან კაი დღეა მართლა. მადლობა ყველა მონაწილეს რომ დაესწრო და ვინც ეხა ორი კაცი გვაკლია და სამწუხაროდ ვერ მოვიდნენ მიზეზების გამო და რავი. კაი ტურნირია რა, ვისაც რავი სურვილი გაქვთ რომ დაესწროთ ხოლმე, მომდევნო წელს იქნება და დაესწარეთ. ამაზე კარგი რა უნდა ქნა რა, აი მეთქი. სწავლობთ სწორ თევზაობას, განვითარებთ თევზჭერას, პასიურ თევზთან როგორ იჭიროთ თევზი, აქტიურ თევზთან როგორ იჭიროთ და ასე შემდეგ, რავი. ეჩვევით ბუნებას და ყველაფერი კარგი რა. წარმატებები გიო და რავი. გაიხარე გიო. წავიდარი ვარგა. მოკლედ რატომღაც ჩვენ სექტორში ძალიან ზარმაცობს თევზი რა. ვიხვეწებით. თეთრულაზე გადავედი. დიდი თევზი არ მოძრაობს. დედა შევეც. გაძვრა, რავი, რა რანაირი თევზია. რა უქრე იმ წამს ვერ ამოვარტყი, აბა რა იყო ეს. დაეცა თუ არა ჰაერში შეახტა. იდი რა კარგად დაარტყე. ურტყავს ხო და რაღაცა წვრილად ურტყავს. არა არ ასის. არც წვრილი თევზი უდგას რა. რავი, რამდენი 1-5 ცალი. მაგრამ იქ ვაფშე არ აიწონება ისეთი პატარები. აუიმე, რა კარგი ხარ. ოხ, გენაც დაინახე რა კაია. საღო. ეგ არის, ბრავო. დადი ანკესი. ოჩა. საღო. ოჩა. არა, გიორგა, შენ გენაცვალი, რა კარგი. ფოტო მანახე. აი, მალე და ის არის. ეხლა მეთქი 50 მეთქი 50 ხო არა მოვიყო თქო და ხუთი წამის დავტოვე და ეგრე ვერ რა ხო? ეგ არის. ეს რამდენი იქნება? 500 გრამი. ნახევარი არ შეიძლება მეტიც. შენ გენაც. მოკლედ მეგობრებო, დამთავრდა დღევანდელი ტურნირი და ჭერას რაც შეეხება დღევანდელი დღით კმაყოფილი არა ვარ. ნუ ჩემი გამოუცდელობით ამ ტბაზე პირველად ვარ. წარმოდგენა არ ქონდა როგორ მეთევზავა, რაღაცები ვტესტე. აი ბიჭებიც მაგას იძახიან რომ კმაყოფილები არა ვართ, მაგრამ ნუ მაინც ჩვენი ბრალია რა, ასეც და ისეც. ხო. ხო და ყოველთვის ჭერა ვერ იქნება.. გამოცდილება ყველაფერს შვება. ნუ ასე თუ ისე ცოტა მაინც ვიჭირე, ბევრი გაქცევა მქონდა. დამიჯდა რამოდენიმე კაი ზომა, მაგრამ არ ვიცი რავი რატომღაც გადიოდა თევზი. ერთი დაახლოებით 200 გრამიანი, 150 გრამიანი დავსვი ამური და დანარჩენი სულ წვრილი თევზი თეთრულა იღებდა წვრილი და თეთრულაზე აღარც გავამახვილე ყურადღება იმის გულისთვის, რომ პატარა თეთრულა იღებდა ძალიან. დავაი, ეს დაუჯერ და ის გაშალეთ, გაშალეთ, გაშალეთ. ესეც გიორს ნადავლი. გაიქნიეთ. ხო, ეხლა გაშალეთ და ჩაიხედეთ შიგ, რამე ხო არ ხო, რო არ იწოდება და ბადეში თევზი იქნება, არ ჩაგიფ. კარგად შეამოწ. აბა უცებ გამოფქრათ. ნახეთ ბადე. აბა ბადეში ამოწრეთ ეხლა. სუფთაა? რამე არ გაქვს. აუ. დავაი, ჩაუშვ. ხა შენი წინასწარმეტყველება გიო. 400. ამოატვირე და დაიქცი. 400. აი. ეგ ამბავია. აი. ე, როგორ არ იქნება? არ იქნებაო. 1130. კილო მოიცა. კილო 1130. მოდი ბიჭო, მოდი. დიდი მომიყვანე. აა, დიდი თევზი ის ფიქვიში იქნება ყველა პორტში. შენ გენაცვალე. შენი პატარა იყო აღარ ჩავთვლი. გადაასრულო. აი მე რო გამახსენე ბიჭო, ცოტა ის ფიქვიში ერთი გამოიგე და ერთი გაიზომე. ამაში ხო? აი მაშინ მოდი. არ გადმოყარე, გადმოყარე ყველა. ერთი გაიზომე. იმაში გავზომოთ მე. იმით იმაში არის რომ აქვს? ხო. ხო. სანტიმეტრით არა? მე მოკვდება. არა, წონა არ მოკვდება რომ ისინი. აა, პროსტა წონა. ხო, ჯერ ხო არის ამას. წელი მეთქი, თევზი გაშვა. მიდი ჰა გაანულე, მამუ. აა. გაანულე, არა გაანულე. აბა როგორ გავანულო თევზი არის შიგა და. კაცო, ის კეი და გააკელით მერე რა, დააპორე და გააკელი მერე. ხო იცი ხო არ გეზარებათ ამოიღეთ თევზი რავი. გადაიღე რა. ცალი არის. საპრიზო გვაქვს მეგობრებო, დიდი თევზის და ვნახოთ აბა. თუ საპრიზოა, მაშინ ისკენი წესიერად გაანულეთ. აიღე. ხო, მოდი ამოიღე რა თევზი. თუ საპრიზოა, მაშინ უნდა აიწოვოს როგორც წესია. დაითვალე? 17-ია მიანა. 17 არის მაგის ჩათვლი. აი ახლა ჩააგდე შიგ, დავაი. და ეგ იქნება მაგის წონა. მაგარი სუნი. დავაი, ჩაუჭ. ცოტა სუნით ჩაწერე, მაგარი სუნი მიაწერე. 600 ზუსტად. 600. 970. 600. მე უსვამ მოდი გაუშვა. მოიცა. ეწუთი, ერთი ვიჭირე. 53 ცალი. კაცო რა მაგითაც არა წონა არა აქვს თეთრულას, ამ წვრილი თეთრულა. 10-15 გრამი. ხო. ჩათე. მოდი შეგ წო. გუზალაძე ეწოდება მეგობრებო ეხლა. მოდი. ამური დაიჭირე შენ? ბიჭო, ხო დავიჭირე და თან რამდენი გამექცა, იცი ის რა ქვია. კაი ზომები. აგვეწონა. ხო გითხარით, არ ესრებით, არა. აგვეწონა ბარემ სადღა მიდიხართ? ბიჭებო, არ ესრებით, ატოვოთ, არავის, აქედან მოვდივართ, ვინც ატოვეთ. უკან წავიდათ, ყველა თავის ერთი აქ არის, ეს მოკვდა, გახბა. იმიტომ რომ აქ გვერდზე არავინ არ არის და ეგრე აზრია და. ყველა თავის სექტორში იყოს და ბადეს უყურებთ. დავაი, მიეხმარეთ. მიეხმარეთ, ეგ და იმას მიეხმარეთ. დავუშ, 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 იმას ჯერ არაფერი არ უნდა. იმას უნდა მარტო აი ესე მოპრიალება. არის ირამ. არა, ამაში არაფერი დარჩება, ესე საკაიფო ბადე მაქვს დათევული. მაშინ ესე გვაქვს. ეგ big fish-ი რავი, არა მგონია ახლა. აი, აი. არა, ეგ არ იქნება, ბიგი. აი 600 გრამზე გინდა ავწოლოთ, მაგრამ 600 გრამს ვერ არ არის ბიჭო, საიდან მოვიდა? 600 გრამს ვერ გადაცდება ეგ და თუ გინდა ავწოლოთ გიო, რავი. არა კაცო, რა უნდა ავწოლოთ, 600 სულ არ იქნება. მოიცა, ეწუთი, რაღაცა უნდა მოიცა, ეწუთი, მოდით რა. სულ მთლიანად მოიცა, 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 595-ია და big fish ცალკე რა გვაქვს გადასცემ. რაღაცა, მოიცა, ეწუთი. სადა ბუაძე? ბუაძე, შენ მე წონა გაქვს შენ? 970 ხო იყო? ეხლა 595. რამდენი? 595. აჰა, მანამდე თან დათვალე ან რაღაცა რა. რავი, აქ აზრი? შეიძლება დავანახო. კაი. ამა, იმიტომ პატარა წონა. კაი. წავიდა რიბას გაშვება. 1 2 3. დავიწყეთ პრიზიორია. გაჩერი, მოწი გამოვიყო. გიო. ო, გიო დარჩა. გიო დარჩა პირველზე. თევზია ბადეში. თევზია ბადეში. აგე ვხედავ. აი აი აქ საწონი მორჩა. ახლიდან გავამდენოთ. დავაი, ჩავ. აუ დევნოზას ჩავწოვნოთ კაც. 60 ცალი არ გითხარი კაც? აქ რაღაცა 900 გრამი გაიჭიმა. ზუსტად. დასათვლელია. არა, 900 კიდე? არა კაც. 970 ყავს გიო. შემდეგი. დავთვალო? დათვალე, მაგრამ არაფერი არა აქვს. გიო წავიღეთ პლატფორმა ხო? და ზემოდან დავამაგრებ, არაა პრობლემა. აა, big fish-ი, აი big fish-ზე ეხლა გადაწყდებ. ვითომ? ო, არა, არ იქნება მაგ ხელა. ერთი 400-500 გრამს დაურტყავს ეს. არ იქნება, მაგრამ გულას დავწონოთ. აუწონოთ. კი, არა, იასნა უნდა ავწონოთ. აი და გეხოცები. აი ეხლა საერთო ტონას რო გავიგეთ, მე გვეტყვის ასაწონი არის თუ არა არის? მაგრამ ეგეთ უკვე მორჩა. თუ ძალიან გადაცდა 600, ესე იგი ასაწონი. რა ხდება? ფოტოსესია გვაქვს შენთან. ხო. აუ ეგრე ძალიან დამოგვიანდება. ხუთი კაცია შენც. აუ, სხვა რაღაცაში უნდა გადავყაროთ ხოლმე და. აი რაღაცა ვედრო. ვედროში. ერთი ცარიელი ვედრო გააძრეთ რა ბიჭებო. რამდენი? დაიმახსოვრე. მოიტა, მოიტა ჩქარა, ჩქარა. დავაი, დავაი, დავაი. შო, მოიცადე, განადე. განულე. აა, წონა რო დაე. მაგი რო გითხრა და ვა. ეხ რამულია ბიჭო, ეგ წონა აქვს მაგას იცი? შეიძლება მეტი გამოვიდეს. აჰა. 735 მთლიანად. ამოიღოთ პატარა. 735 ის იქნება აზრი არა. ამოაცალე ამოაცალე დიდი ამოიღე ეგრევე და გაიქივ. ეგ და კიდე ეგრევე. არა, ის გავუშვით ახლიდან და გავანულე. ხო, კაი. ეგ არ არის ძმაო 600. ეგ იქნება ერთი 400 ან 500. აუ. გავიგე, მაგრამ 450 იქნება. რაკი მიახლოებულია და აბა მიდი, მიდი, ცოტა თუ აიწონოს მაინც, წონა რა გაუკლია, აჰა. 535 535-ია და ეხლა 120 იყო. იყო, იყო. დავაი. ნაღდია. გავუშვით, გავუშვით, რომ დაეჭვებული, რა თუ დაიყო, დავწმუნდეთ რა. დავაი, შემდეგი. დიდ ქორჭილა ჭამდა პატარას ბადეში. ინახავ ესეთი რამე. როგორ ეხლა ვნახე. ოპ ოპ. შეჭა ბატონო. რატო არ შეჭა? ნახე რა შეყლებული ყავს. ხუთი ცალით დავიჭერე. ყველაზე უცნაური რაღაცა რაც მოხდა ეს არის, რაღაც არაფერი არ გაქვს უცნაური შემთხვევაზე, არა არა იმაში რა ქვია. საჩუქრები. პრიზი არ არის? მოდი, მოდი მალე, მოდი, მოდი. ცოტა ვედაკორ მე ეხლა ეჭვ. არა, უცნაურ შემთხვევაზე გავუკრა. მოდი. ეხლა მაქით. ვა, საღ. იაო. მალადეც. აფრიკული ლოქო. ეხლა დავუჭერ. ცოტა მოშორებით დადგით ხოლმე რა. ხო. მე აფრიკული ლოქო. მაქით ეხლა. შენ მეხვდი მაგამ ვეფში რო იყავი საერთოდ მაგისტული. გიგზენი. ვეღარ მოიწყდი. აი ხედავ როგორ ჭიკჭიკებს რომ აქ პლატფორმა. ხედავ? როგორ კაი ხასიათზეა. ეხლა ძალიან კაი ხარ, შენ არ ვაპირებდი ხო ის წამოსვლას? ვერ ვიცი. არ დაიგე. ნაპლეცი. არა, არ დამოვიწყდი. ნაპლეცი. წამოიდგენ. ნაფლეტზე დაიჭერდი კოქს. ნაფლეტზე ვიჭერდი ძმა. 255. ალია ბალია. მოიცა ვინ არის? ილია. რაო? 255. ან აი მანდავე გადაყარე ბადეში ეს არა. ის სად არის ილია, ჩემი გუნდელი? ყოფილი გუნდელი, აბა იმ არ აქანა, ისეც კაი რიბაკია. აი ეგ რა ბოლოში. ეს დაეგა, რო იცოდე. კობრა ვიყავთ მაგას რო იცოდე. აჰა. რათ უნდა? ზას. კაი. აბა წავიდა შემდეგი. ჩემი გუნდელი. ნუ ეხლა გუნდებით არ ვიყავით, ყველა ცალკე, მაგრამ ერთ გუნდში ვბრძოლობდით ჩვენ. შენც გამოკარი კობრს ხელი, აი. ერთი ამური. ერთი სამი ოთხი ცალი გამიძვრა, რა ვიცი, წამოვიღებდი და ძვრებოდი. მოდი მალე, მოდი. ერთი ათი თევზი ისამ. არა, აი, ცოტა მოშნი რო დამიჯდა ხო აზე ხარ ასეთ თემაში, მოძვრა. პირველ ჭალიდან შაღალი დააჩერი გათემა. დავაი, გავუშვი. მე მოგიკლი, მე რა. დაიქრე, კარგად დაიქრე, წამოვა. ეგ მას. კილოზე მეტი იქნება ეხლა ეგ? კილოზე მეტიც იქნება და კაი 630 გრამიც. თუ გამოვიდა ნახევარი კილო. არ აწოვოთ ხელს. ანუ ის ძირითადად არ აწოვოთ. მიდი ერთი. რა უნდა აწოვო? და დაფერხე და მოძრა. 100 გრამია და. დაიქრება კარგად. შორიდან, ზედ რო გივლია ხელი ძალას ვერ მიიტან, შორიდან უნდა იქნიო. მიდი რა თუნდა ეგ მოასალე. არა, ხელი უფრო ძნელია დაქრილი. შორიდან არის გასამავლებელი. ბიჭო, ეხლა მაინც ამას უნდა გამაჭედინო წამალ რაღაცები რა. ვი? ბიჭო, ესე მოყვი, წესები ხო იყო. წესები ხო ცხოვრება იმაში, წიწვივაში ძმა. დიახ. რატო დავიქირავთ ამ? რა გაქინათ რა რატო ჩერობთ რა? და გაბეწე. აა დაო. აა ბიჭო, ერთი წელი კიდე გიმეორებ, სად დავედე შემოვალ, იმაზე შემოვალ. რომ არ ეგ. მოიტო მოვაჭრათ ეგ, მოვატეხე ვაფშე ეს პატარა ეს. აი მაგას ვცდილობ ეხ. აი ეს ეგ დაგრეხილი იქნება, აბა ნახე და ბადი შორს დაიქრი. მოდი აბა. გითხარ, ვინმე თუ გაუჭირდა მივარ მეთქი. არ იცოდი რომ მივიდოდი, იცოდი რომ მივიდოდი. იმიტომ რომ სამი საათი ჩემზე არ ყავდათ არავის, ძმაო. ესეც ჩემ ხარჯზე ყავს ვინც დაიჭირეთ. მე. ყველა. იმედს რომ მაგიშველა ხო? ის წაგებული ხო? შენ მოამოწმო ვაფშე ვერ დაიჭირე. აბა რამდენი გვაქვს? 505 გრამი. აჰა, აი მას 500. მოდი. იყურები მაჩვი. დავაი, წავიდა ვისი. მოდი გავუშვი. მაგაში მე ჩაყარი და მერე გავუშვი. ესეც ბოლო მონაწილე და წავიდა გუგუნი აწონვა. აი ისე თევზი დამაქ და. დაიქრე მაქედავე დაიქრე, ახლოს არ წავალ, შორიდან დაიქრე. რაფერ ლამაზი კობრი დაუჭერია დაინახე სარკე. მაშინ რა არის რამე, არ არის. დავაი, ჩაუშვი მაშინ. დავიდა გოგონი. გიო, ჩემი მოიცა, მოიცა. ანდრია. მიუტან არა დაი. აჰა, ესეც ეგრე. 505, მოიცა, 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 დათვალეთ. მოკლედ მეგობრებო, სანამ დავიწყებთ მე დაჯილდოებას, მინდა ესეთი რაღაც სახალისო გავაკეთოთ, ეხა ერთი რომ ერთობლივად მოვიფიქრეთ ბიჭებმა. ეს ჯოხი გავათამაშოთ ესეთი პრინციპით რა. ლოტოებს ამოვიღებთ, ერთ ციფრს დავასახელებ, 10 ნომერი იქნება და ვინც 10 ნომერს ამოიღებს, ის იქნება გამარჯვებული რა. ჯოხი გამოგვცა მაღაზია უფრო თევზმა, მადლობა ამისთვის ბიჭებო, მადლობა ყველაფრისთვის, ეგრე ვიყოთ. მოკლედ, დავიწყებ საჯისგან, მამუკა, მოდი ამოიღე. 10 ნომერს, 10 ნომერს ვინც ამოიღებს, პირველივე. ის მოიგებს მაშინ იცი რა ვქნათ? პატარ ჯოხს. მომისმინეთ იცი რა ვქნათ? ვინც ამოიღებს, აი ესე, ამოვიღე მე, ხო? მომუჭე წავედი. ყველამ თავისი ამოიღოს. მაგარია. всё, და მერე გავშალოთ. დავაი, გაიდია. მუღამი რო არ დაიკარგოს რა, ყველამ რო ამოიღოს. დავაი, ამოიღეთ და დამალეთ რა, ყველა მთელი კოჭები. მათიანი ვისაც ეგ. ორიდან არ გაიგე. ჩქარა. დამალეთ, არ ნახოთ, დამალეთ. არ თქვას არავინ. არ თქვას არავინ, всё. ნუ რავი მე არ მაყულობდა შენ ისა, პრიზიორებმა თავი შეიკავეს. აბა პრიზიორები გველოდებით. მარტო პრიზიორები, ისა, მონაწილეები რა. არ ნახო. გამოუჭირე ბიჭო. აა, კიდე. მორჩა? მორჩა? აი მე ამოვიღო. როგორ არ უნდა გიო? აა შენ ხო არა. შენ ამოიღე? ე ერთი. მოდი, მოდი, მოდი ამოიღო. ვინმე ხო არ დარჩა ბიჭებო? არა, მოდი გიო. მოდი. ე შენი დარჩა. მოდი ძმაო, მოდი. მოდი ამაში მაინც კი მასქეს. მოდი, მოდი. მე სად დარჩა? აბა? ვინმე დარჩა? არა, ხო გიორგი. აი ერთი დარჩა. 10 ხო არაა გიო? არა. ყველა მოიღო? ღამის დავაი 6 თუ 10 არის და შენ დაიტოვე. 12 გავაჭრე. აი 1 2 3 ორიანი. ცხრიანია. ლუკა მოიგე. აა, ლუკა მოიგო. გილოცავ, გილოცავ. ლუკა, გილოცავ ძმაო, აგე, ოქროს თევზი ძმა გამოსცა ძმა. აი ლალიანო, რა გინდა იყო? მადლობა ოქროს თევზს. ჩვენი გადაწყვეტილებით, ბევრი ვიფიქრეთ თუ არა, ყველაზე კარგი მიგნება, ყველაზე კაი მონდომება და ყველაზე კაი გათვლები ქონდა ბატონო გიორგის. კი ბატონო, გიო, მოდი. საღოლ გიო. შავი, არა, შენ არა. გიო, გილოცავ ძმაო. აი იქ ბიჭი ხარ და მიშა მესხი, მიშა მესხმა დააწესა შავი ყუთი. ხო იცოდით? მიშა მესხის აქვს კოჭა, რომელიც ვერ გამოვა თვით, დავუკავშირდებით გიო და გადმოგცემს ის რა აუცილებლად რა. მადლობა მიშა მესხს, გეორგია ფიშერს. კოჭა გიო. არავის არ გავუწევთ, ეს მონდომება, აი რა მოტივაცია უბრალოდ რომ უფრო და უფრო იყოს, იმიტომ რომ მე ამ ბიჭში დავინახე უფრო მონდომებული, უფრო კარგად თევზაობდა რა. კარგად თევზაობდა. იმენაც ვარ. ხო, შენ კობრას უძლიე. არ მინდა მოჭერა ახლა. მოკლედ, ეხლა ვაიმე. მოიტანე. მაინც. ვიცი რეპიათ, მაგრამ მაინც. მოდით ეხლა ბიჭებო, რავი, წონები მეგონა გაინტერესებთ, ყველა თავის თქვენი წონები იცით, რაც იყო და როგორც იყო. ასე თუ ისე პასიური თევზჭერა იყო, არ იყო აქტიური. დიდი თევზით დავიწყებ, ჩემო მეგობრებო. დიდი თევზით დავიწყებ. ვიცი. დააპაროთ. აბა კუნთები ბალახ ერთი. აი, დიდი თევზი ვიცი რაც არის ბიჭო, ის რა უნდა შეხვედრა. სპონსორის სახელი დასახელება იმაზე. მოკლედ, დიდი თევზი დავასახელოთ გიორგი დათუნაშვილი. გილოცავ ძმაო, ბევრი მომელოცოს. ეს მედალი. და კიდე შენია. ესეც შენია ძმაო. მადლობა. მე მგონი არ ვცდები, ხო? და არა, შენი, ხო 100 ლარიანი ვაუჩერი იყო შენი. მოკლედ, მესამე დავიწყოთ. მესამე ადგილოსანი გახდა გიორგი დენოძაშვილი. აა, კარგი იყო გიო, ყოჩაღ. ეს თასი შენ ძმაო. იმე! აი, ეს თასი შენ ძმაო. მეორე არ გაწყობდა? ეს მედალი. ეს მედალი შენ. ეს იგივე მიეცი, ხო? და ვაუ და მესამე ადგილს რა ქონდა? ფიდერის ჯოხი. და მაყალი, გადმოგვცა მეგობრებო, ჩვენ კომპანია მაყალომ, მაყალი და გამარჯვებულს მიეცითო და მესამე ადგილოსანს ვაძლევთ აი ესეთ მაყალოს მეგობრებო. და დაწერია კლუბი თევზაობის მეთოდები მეგობრებო და გადავცემ გიორგის. აი ძმაო. მადლობა მაღაზია, მადლობა მაყალოს. და ესე შენია ძმა, მოდი, ესე შენია. ესე შენია, მეორე ა მესამე ადგილოსანი ხო არის? ესე შენია. მოიცა? ეს სერტიფიკატი არ არის. ეს ჯოხი, ესე ვიღაც შენია, ეს ჯოხი შენია. მადლობა, მადლობა. სათი შენია. ყოფილიყავ მესამე ადგილზე. და ხო რა, ეგ არის. მესამე ადგილის არ ვამდენია, მეორე პირველის არ აღარ. მაშ არა ვიცი. მეორე ადგილოსანი. მეორე ადგილოსანი, ეს ბიჭი ძალიან მომწონს თავიდანვე. ძალიან ყოჩაღი ბიჭია. დღეს სხვათა შორის მარტო გიოს არ უწვალია, მაგრამ ძალიან მაგათი იბრძოლა ამ ბიჭმაც, მაგრად ვარჯიშებზეც გამოკვირვა და ისე რაღაცები გამოასწორა, რაც უნდა გამოესწორებინა, რაც უნდა გამოესწორებინა, გამოასწორა ამ ბიჭმა, მათ არ გამოასწორა. და მაგიტომაც ეხლა საპრიზოში მოხვდა გიორგი ბუაძე. ყოჩაღ გიო! კიდევ ბევრი. შენ? ეხლა უყურე რა ხდება, უყურე. აბა დავიწყეთ ახლა. ხო. მოკლედ. მოდი, მოდი. მაღაზია გიორგი ფიშერმანმა გამოგვცა ეს კანარის ჯოხი და პოჭა. დანარჩენი ჩვენ ბიუჯეტს წავიყიდით მეგობრებო, ეს არის ეს ამოსაყვანი ჩემო მეგობარო, ეს წნური გეორგია ფიშერმანმა და ესეც 20 ლიტრიანი ჩანთა ძმაო, მე მგონი კაი ვარიანტია. ხო? როგორ ოჯახში შევიდა ყველა მიიღა. კიტო. ა, მოიცა მესამე ეს იყო, გიო, ესე შენი. რა პატივშია? ის მეუბნება რა პატივში არისო. ეხლა მოიცა შენი რიგი მოვიდა. იმაზე დოლია გამზადებული, დოლის ფონზე უნდა ჩამოვთვალო. დავაი. მოკლედ, სანამ დავაჯილდოვებ, მადლობა ყველას ყურადღებისთვის, მობრძანებისთვის, ძალიან კაი ტურნირი ჩავატარეთ, კაი ფინალი ჩავატარეთ, ისტორიული, რომ დარჩება ისტორიას, იმიტომ რომ ეს დაიდება ეს ვიდეო. და ძალიან ბევრს კიდე ილაპარაკებს ჩვენზე, რა თქმა უნდა, კარგს. მოკლედ, ეხლა ჩვენ დავაჯილდოვოთ კლუბი თევზაობის მეთოდების ჩემპიონი. მომეცი, მე უნდა გადავცე, მე უნდა დავაჯილდოვო ეს ადამიანი. გიორგი დათუნაშვილი. ბრავო გიო, ბრავო გიო. ცოტა უფრო მაგარი წაში. ილოცავ. ილოცავ მშვიდობაში ყველაფერი. შენ, ოქროებში, ეს თასი შენ ძმაო. ეხლა გადავიდეთ საჩუქრებზე და საჩუქრებზე გაგაცნობ. მაღაზია ამაზონმა გადმოგვცა და დააწესა ვაუჩერი, 100 ლარიანი ვაუჩერი მაღაზია ამაზონმა, რომელსაც ჩემპიონს გადავცემთ. 2025 წლის ჩემპიონს. მოკლედ, ჩვენი ბიუჯეტიდან გვაქვს ნაკედი, არც ერთი არ არის სპონსორის. ამოსაყვანი ბადე, 13 წლიანი ამოსაყვანი ბადე შენია ძმაო. ტუბუსი შენია. მადლობა ძალიან დიდი. და აი ეს მაგარი პათომა მინი პათომა ძმაო, ესე შენია. თუ მოგებაში, თუ გამარჯვებაში და დაპაუზე. სიკეთეში სიხარული. მოდით აქა. რაღაცა მოიფიქრე ახლა. ვიდეო, ვიდეო, ვიდეო. დაწყეთ! ხო. ესე. აი გახსნა პირველი აი გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. ვაიმე, ჩემი სიგელი, რას აკეთებ? აი გამოვიდა? არა, როგორ ეხლა უეჭველი. გამორთო? ნენეტები რატო არ აკეთებთ? გამორთო? ხო. ა მოდი. მოდი ბიჭებო. რა ვქნა, როგორ არ გვიცხო. მოკლედ. აი, შაცი რა და მოკლედ ბიჭებო. მოკლედ მეგობრებო, დამღარი ტურნირი გამოგვივიდა. ხო კარგი? მესამე პრიზიორი სადაა? წავიდა. მესამე პრიზიორი. ხო და რავი. სულ რავი, ჯანმრთელად ვიყოთ, კარგად ვიყოთ და კიდე მომდევნო წელი კიდე არ აუ ის ოუჩერი და არ ჩერდებით მეგობრებო. მომდევნო წლიდან ერთკაციანებია უკვე. 30 კაცი ავწევ და ამაზე მაგარი საშუქრები გველოდება კიდე. ოღონდ მიღება იქნება 16-17 წლიდან. მაგის მაგრამ დაბლა ვეღარ მივიღებთ. მოკლედ, წაყვანა წარმატებები გისურვებთ. წარმატებები. მადლობა თევზაობის მეგობრებს.